გათავებოდა და გავიზარდა თელავში. ამჟამად ვიმყოფებით ქალაქ თელავში აჩინებულის ტერიტორიაზე. ამ ადგილას სადაც ვიმყოფებით, ადრე იყო თბომეურნეობის პუნქტი, წლების მანძილზე იყო მიტოვებული და გადავწყვეტ, რომ გავკეთებინა რეკონსტრუქცია, დავშალეთ შენობა, 80% ახალიდან ავაშენებთ. ეს კომპანია შეიქმნა 2018 წელს. რატომ გადავწყვეტ ეს ბიზნესი? წავედი დიდი კახეთის რეგიონში და საერთოდ გლეხობისა და ფერმერების წინაშე ხილის მოყვანა გადამუშავო მე დაბინავების თემები. ამიტომ გადავწყვეტ, რომ გავკეთებინა ხილის გადამუშავებელი ქარხანა. ქარხნის ნომინალური წარმადობა არის წლიური 2500 ტონა. დღეს დღეობით ჩაბარებული გვაქვს 500 ტონა ხილი და გადამუშავებული. შესაბამისად, ყოველ წელს ვაპირებთ წარმოების გაზრდას. ამ წარმოებაში დასაქმებულია 25 ადამიანი. გვაქვს კენკროვანის ხაზები, გვაქვს ვაშლის, ყურძნის, ატმის, ალუბლის, ციტრუსის, თითქმის ყველა ხილის, რომელიც მოდის საქართველოში, შეგვიძლია მივიღოთ, გადავამუშავოთ და შემდეგ აუკეთოთ რეალიზაცია. საქართველოს ბაზარზე ჩვენი პროდუქცია წარმოდგენილია პრემიუმ კლასის წვენებით, ბრენდი ალალის ქვეშ. რით განსხვავდება ეს სხვა წვენებისაგან? ხდება ადგილობრივი ხილის მიღება, გადამუშავება საქართველოს ყველა კუთხიდან, რეგიონიდან, ფერმერებისაგან და მცირე ფერმერული გაერთიანებებიდან. ტექნოლოგიური ხაზები საშუალებას გვაძლევს, რომ ცივი გაწურვის მეთოდით მივიღოთ სასურველი წვენი. შემდეგ ხდება ასეპტიკურ ბოჭკებში ჩამოსხმო და შენახვა. გრადობა, რომ შევინარჩუნო წვენის, ხდება მისი პასტერიზაცია კონკრეტულ ტემპერატურაზე და ხდება გაფილტრა. საბოლოო ჯამში ვიღებთ იმ პრემიუმ კლასსაც, არის ალალის არის წარმოდგენილი. მიდის მოლაპარაკება ექსპორტზე, 6 ქვეყანასთან არის მოლაპარაკება უკვე თითქმის დასრულების სტადიაში. წელს 500-მდე ბენეფიციარი ყავდა, ვისი ხილის მივიღოთ და გადავამუშავოთ. მოუწოდებთ ჩვენ მოხმარებელს, რომ ყოველი გაყიდული ლიტრი, ეს არის ჩვენს ადგილობრივი გლეხებისა და ფერმერული მეურნეობის გაძლიერებისთვის გადადგმული ნაბიჯი. თქვენ ახლა რასაც უყურებთ, ეს ყველაფერი გახორციელდებოდა ერთიანი აგროპროექტის გარეშე. ჩვენ შევძელით და შევქმნით საქართველოში ერთ-ერთი თანამედროვე ხილის გადასამუშავებელი საწარმო. ჩვენი შანსი გამოვიყენეთ და მოგიწევთ, რომ გამოიყენოთ თქვენც. Thank you.